ზოლას ყოველთვის აქვს აზრი მონობას და თავის დაღურვას ბრძოლა ჯობია. ამბავი იურკასია თავისუფლებისთვის მებრძოლ ძაღლზე. ძაღლზე, რომელიც რუსი ოკუპანტების მხარეს იზრდებოდა. იურკა სოფელ ატოცში საგუშაგოზე ერთ-ერთ სმენას ხშირად დახვებოდა. თუმცა იმ უჩვეულო სიყვარულმა და მსრულმელობამ, რომელიც ქართველებისგან იგრძნო, შვეიცარიული ნაგაზი ქუთაისში ჩამოიყვანა. ჩვენი ეს იურკა ფაქტიურად რუსების აღზრდილი ძაღლია, მათ ეგრეთ წოდებულ მესაზღვრეებთან ერთად მოდიოდა საოკუპაციო ხაზზე და დაიწყეთ ამ ძაღლის გადმობირების პროცესი. რამოდენიმე დღე ცდილობდით ჩვენთან რო გადმოსულიყო, ხან საჭმლით, ხან გარკვეული ისეთი მიდგომით, ვეფერებოდით, ვეთამაშებოდით, ნუ დროთა განმავლობაში რამოდენიმე დღეში დარწმუნდა, რომ ჩვენთან უკეთესია ყოფნა და დარჩა ფაქტიურად ჩვენ კონტროლებად ტერიტორიაზე. იურკას ქართულ მხარეზე გადმოსვლამ რუსი ოკუპანტების აგრესია გამოიწვია. მათთვის გამაღიზიანებელი აღმოჩნდა, რომ ძაღლი, რომელიც მათთან იყო, ახლა უკვე მათ წინააღმდეგ პატრულირებდა. დიდი მცდელობის შედეგად იურკა რუსმა ოკუპანტებმა წაიყვანეს და სამი კვირა ტყეში ჯაჭვით დაბმული ჰყავდათ. ნაიარევი ძაღლს დღემდე ეტყობა. თუმცა თავისუფლებისთვის ბრძოლამ შედეგი გამოიღო და იურკა 21 დღიანი ტყვეობის შემდეგ კვლავ ქართულ მხარეს დაუბრუნდა. მისფერე მოყოლებული უკვე 3 თვეა ჩვენთან არის და უბრალოდ იქიდან გამომდინარე, რომ საფრთხე იყო დიდი საოკუპაციო ხაზზე ოკუპანტების მხრიდან იგრძნობოდა დიდი აგრესია ძაღლის მიმართ. უკვე იყო იმის საფრთხე, რომ შესაძლებელი იყო რაღაცა ზიანი მიეყენებიათ მისთვის და ბევრი ფიქრის შემდგომ გადავწყვიტე, რომ საერთოდ მომეცილებია მაგ ტერიტორიაზე და ჩამომეყვანა ქუთაისში. ასე რომ 2 დღეა უკვე ქუთაისელი გახდა. და მე მგონი ბედნიერია კიდევაც ძალიან გახარებულია მოწონს ამ სტრესულ სიტუაციაში რომ არ არის. როგორც ირაკლი კაჭარავა ამბობს, ის ფაქტი, რომ დღეს იურკა ქუთაისში ქართულ გარემოცვაში იმყოფება, რუსებისთვის გარკვეული მესიჯია, რომ სულაც არ არის საჭირო მტერს იარაღით ებრძოლო. ჯერ ერთი ძალიან მოგვეწონა და ძალიან ესეთი სიმპათიით განვეწყვეთ ამ ძაღლის მიმართ, თავიდან მეტყობოდი რომ კეთილი არსებაა და გვინდოდა ამით რაღაც გარკვეული მესიჯიც გაგვეგზავნა, რომ ბრძოლა სიკეთეს და ბოროტება შორის მაინც გარკვეულ შედეგს მოიტანს და ძაღლსაც ესეთი არჩევნის წინაშე დავაყენეთ. ჩვენ არ შეგვიზღუდია მისი არც თავისუფლება, არც სხვა რაღაც მეთოდებით ვცდილობდით მის გადმობირებას, მხოლოდ სიყვარული, თამაში, მოფერება, რაც ალბათ ყველა არსებას უხარია და სიამოვნებს. და ამან გაჭრა და მაინც სიყვარულმა გადაწონა ფაქტიურად. ის ბოროტი ძალის მიმართ სიმპათიები, რომელიც მას ჰქონდა და დარჩა ჩვენთან. უბრალოდ ბოლოს უკვე ისეთ ფაზაში გადაიზარდა ეს ბრძოლა, რომ შესაძლებელი იყო ძაღლი დაზარალებულიყო და აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ მოგვერიდებია იქაურ ადგილმდებარეობას და ჩამოვიყვანეთ ქუთაისში. ირაკლი კაჭარავა ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშიას წევრია. ერთ-ერთი მათგანია, ვინც ატოცში ოკუპანტების მიერ დაწყებულ ბორდერიზაციის პროცესს შიშველი ხელებით ებრძოდა. ახლა იურკა მისი თანამებრძოლია და სახელს, რომელიც ძაღლს თავიდან ცინიზმით შეურჩიეს, ახლა სიყვარულით ეძახის. იურა მეჩითოვმა გააკეთა განცხადება 9 აპრილთან დაკავშირებით. და ზუსტად იმ დღეს გამოჩნდა ეს ძაღლი და ასე სარკაზმით დავარქვით და მერე უკვე ასე შემოტრიალდა ყველაფერი. თავიდან ჩვენ რომ ას იურკა დავარქვით, ის იყო ოკუპანტების ძაღლი. ახლა უკვე ჩვენია და სახელის გადარქმევაზე არ ვფიქრობ, რომ აზრი ქონდეს. პესიმიზმი ჩვენ საზოგადოებაში ძალიან მოდებული ადაფესვები აქვს. გადებული კუთხით, რომ აი ამხელა მონსტრს, ამხელა ქვეყანას, როგორც რუსეთია, როგორც შეიძლება ჩვენი პაწაწინა ერი გაეწინა, შესაძლებელია ეს ყველაფერი. აუცილებელი არა ეს იყოს აუცილებელი ავტომატით, ტანკით და რაღაც სისხლისღვრით. ეს უბრალოდ ჩვენი მიწაწყალია, რომელიც ჩვენი წინაპრებიდან ჩვენამდე ძალიან დიდი სისხლის და ისეთ ფასადარი ჩვენამდე მოტანილი. ასე ბაბაიას ძახილში და ყველაფერზე თვალის დახუჭვით ჩვენ დავკარგავთ ჩვენ ქვეყანას და ეს ბრძოლა აუცილებელია და თუ გავერთიანდებით უიარაღოთაც, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ნათელი თავები გვაქვს ქართველებს, აზროვნება შეგვიძლია ეს ჩვენი ქვეყანა გამოუგლიჯოთ,
რუს ოკუპანტს გლანჯებიდან. იურკა ახლა საოკუპაციო ხაზიდან საკმაოდ შორს თბილ და მზრუნველ გარემოში იმყოფება. ის მეგობრობის და თავისუფლების სიმბოლო გახდა. იურკა ცოცხალი მაგალითია იმ თეორიისა, რომლის თანახმადაც ძაღლი ძალიან ჭკვიანი არსება და მან კარგად იცის, რომელ მხარეს არის სიკეთე, რომელ მხარეს ბოროტება. ქეთი გელაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის.